დიდი მარხვის მესამე შვიდეულის პარასკევი დღის საკითხავნი. ძველი აღთქმა. წიგნი დაბადებისა. თავი მერვე, მუხლები 4:21. მეშვიდე თვეს, თვის მეჩვიდმეტე დღეს, არარატის მთებს მიადგა კიდობანი. თადათან იკლებდა წყალი მეათე თვემდე, მეათე თვის პირველ დღეს გამოჩნდა მთათა მწვერვალები. 40 დღის შემდეგ გააღო ნოემ სარკმელი კიდობნისთვის რომ ჰქონდა დატანებული. გამოუშვა ყორანი, მიფრინავდა იგი და უკანვე ბრუნდებოდა, ვიდრე დაშრებოდა წყალი დედამიწაზე. გაუშვა მტრედი, რომ გაეგო თუ დაიკლო წყალმა მიწის პირზე. ვერიპოვა მტრედმა ბრჭყალის მოსაჭიდი და უკანვე მობრუნდა კიდობანში, რადგან ჯერ კიდევ იდგა წყალი მთელს მიწის პირზე. გაიწოდა ხელი ნოემ, აიყვანა იგი და შეიყვანა კიდობანში. შვიდ დღეს კიდევ იცადა და ხელახლა გაუშვა მტრედი კიდობნიდან. დაუბრუნდა მტრედი საღამო ჟამს და ჰა ზეთისხილის ნედლი რტო ეჭირა ნისკარტით. მიხვდა ნოე, რომ დამწდარიყო წყალი დედამიწაზე. შვიდ დღეს დაიცადა კიდევ და გაუშვა მტრედი. აღარ მობრუნებულა იგი მასთან. 601 წელს პირველი თვის დამდეგს დაშრა წყალი ქვეყნად. ახადა ნოემ სახურავი კიდობანს და ხედავს, აჰა გამშრალია მიწისფერი. მეორე თვის 27 დღეს გამოშრა დედამიწა. ასე უთხრა ღმერთმა ნოეს: გამოდით კიდობნიდან შენ და შენი ცოლი, შენი შვილები და მათი ცოლები. ყველა ცხოველი შენთან მყოფი, ყველა ხორციელი, ფრინველი, პირუტყვი და ყველა ქვეწარმავალი, მიწაზე მძრომელი, გამოიყვანე შენთან ერთად. მოიფინონ ქვეყანას, ინაყოფიერონ და გამრავლდნენ ქვეყანად. გამოვიდა ნოე და მასთან ერთად მისი შვილები, მისი ცოლი და მისი შვილების ცოლები. ყოველი ცხოველი, ყოველი პირუტყვი, ყოველი ქვეწარმავალი, მიწაზე მძრომელი, ყოველი ფრინველი, თავთავისი გვარის და მიხედვით გამოვიდა კიდობნიდან. აუგო ნოემ სამსვერპლო უფალს, თითო-თითო ამოირჩია ყოველი წმინდა პირუტყვიდან და ყოველი წმინდა ფრინველიდან და აღსავლენად მიიტანა სამსვერპლოზე. იყნოსა უფალმა კეთის სურნელება და თქვა უფალმან თავისთვის: ამიერიდან აღარ დავწყევლი მიწას ადამიანის გამო, რადგან ოროტის კენაა მიდრეკილი ადამიანის გულის თქმა მისი სიყრმიდანვე. მეტად აღარ გავანადგურებ ცოცხალ არსებას, როგორც მოვიქეცი. წიგნი იგავნის სოლომონისა. თავი მეექვსე მუხლი 20, თავი მეათე მუხლი 31, თავი მე-11 მუხლი 12. მართლის პირის სიბზნეს აღმოაცენებს, ღალატიანი ენა კი მოიკვეთება. მართლის ბაგენი მადლს აუწყებენ, ბოროტეულთა პირი კი ღალატს. მრუდი პინები სისაძაგლია უფლისთვის, სწორი საწონი სასურველი. ამ ბარტაონობას დამცირება მოყვება, თვინიერებთან კი სიბრძნეა. წრფელებს მათი უმწიკლოება წარუძღვება, ვერაგებს კი დაღუპავს მათი ცხოვრება. არავის არგებს სიმდიდრე რისხვის დღეს, სიმართლე კი იხსნის სიკვდილისაგან. უმწიკლო კაცს სიმართლე უსწორებს გზას, უკეთური კი თავისი უკეთურებით დაეცა. გულწრფელებს თავიანთი სიმართლე იხსნის, ზაკვარნი კი თავიანთივე სიხარბით დატყვევდებიან. ბოროტეული კაცის სიკვდილისთანავე ქარწყლდება იმედი და ჭირის უფალთა მოლოდინიც გაქარწლებულია. მართალი ხსნილია ჭირისაგან, მის ნაცვლად ბოროტეულს დაატყდება თავს. პირფერი თავისი ენით ღუპავს თავის ახლობელს, მართალნი კი ცოდნით გადარჩებიან. მართალთა კეთილდღეობისას ხარობს ქალაქი, ბოროტეულთა დაღუპვის დროს კი ზეიმობს. წრფელთა კურთხევით მაღლდება ქალაქი, ბოროტეულთა პირით კი ინგრევა. ჭკუათ ხელი თავის ახლობელს აწყენინებს, გონიერი კაცი კი დადუმებულია. წიგნი ესაია წინასწარმეტყველისა. თავი მე-13 მუხლები 2:13. ხმელ გორზე აღმართე დროშა, ხმამაღლა გაზახეთ, ხელი დაუქნიეთ, რომ შემოვიდნენ მთავართა კარიბჭით. მე უბრძანე ჩემს განწმენდილთ, მოუხმე კიდეც ჩემს ძლიერთ, ჩემი რისხვისათვის, ჩემი სიდიადის მუზეიმედ. თებზე გუგუნია თითქოს მრავალი ხალხისგან, ერთად თავშეყრილი ხალხების სამეფოთა ჟრიამული. საბაოდ უფალი თავად ათვალიერებს საომრად განმზადებულ ლაშქარს. შორი ქვეყნებიდან, ცისკიდიდან მოდიან,
უფალი და მისი რისხვის იარაღი მთელი ქვეყნის დასაქცევა. მოთქვამდეთ, რადგან ახლოდება უფლის დღე, მოდის როგორც რბევა ყველა ძლიერისგან. ამიტომაც დაუძლურდა ყოველი მკლავი და ყოველი კაცის გული შედრკალია. შიშის ზარი აქვთ, კურუნჩხვებმა და ტკივილებმა შეიპყრეს. მშობიარე ქავლივითი ტანჯებიან, გაუგნებულნი შეხურებენ ერთმანეთს, სახეზე ცეცხლი ეკიდება. აჰა, დადგა უფლის დღე, დღე სასტიკი, დღე რისხვისა და გაცეცხლებისა, ქვეყნიერების იალვარსაყოფა და ცოდვილთა წყალსახოცად მისი პირისაგან, რადგან ცის ვარსკვლავები და მისი ხომლი ჩაქრებიან, დაბნელდება ამომავალი მზე და თვალი აღარ მოაფენს თავის ნათელს. მოუკითხავ ქვეყნიერებას მის სიავეს და ბოროტეულთ მათ დანაშაულს. ბოლოს მოუღებ ამპარტავანთა ქედმაღლობას და ტარვალთა სიამაყეს დავამდაბლებ. დავაფასებ კაცს, ხალას ოქროზე მეტად და ადამიანს ოფირის სუდზე მეტად. ამიტომაც შევაზანზარებ ცას და შეირყევა დედამიწა თავისი ადგილიდან საბაოთ უფლის გულის რომისას და მისი რისხვის ანთების დღეს.